მოგესალმებით ქალბატონოთინა, ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის და ჩვენ საუბარი უნდა დავიწყოთ სალომე ზურაბიშვილის გამოსვლით პარლამენტში. სალომე ზურაბიშვილმა მართველი გუნდის მიერ პრეზიდენტის საერთაშორისო საქმიანობაზე დაწესებული შეზღუდვების შესახებ ისაუბრა პარლამენტში. მან განაცხადა, რომ 26 თებერვალს წერილობითი უარი ეთქვა პარიზში, ბრიუსელში, ბერლინსა და ვარშავაში სამუშაო ვიზიტის გამართვაზე და მან ეს ოფიციალური ფორმატი პირად შეხვედრებზე გადააქცია. პირველი კითხვა ჩემი იქნება შემდეგი: დასავლეთთან სალომე ზურაბიშვილის მხრიდან, აი, პირადი კონტაქტები, დამყარებული ურთიერთობები რაზე მეტყველებს და ეს ზოგადად ჩვენს სახელმწიფოს როგორ წარმოაჩენს? მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა. ხო, მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ მძიმე რეალობაა. თავისთავად ძალიან კარგია, რომ ქვეყანას ყავს პრეზიდენტი, რომელსაც შეუძლია პირადი კონტაქტების ხარჯზე შეხვდეს საფრანგეთის პრეზიდენტს, კონდეს ვიზიტი ბრიუსელში და ევროპის სხვადასხვა დედაქალაქებში. ეს ძალიან კარგია და მისასალმებელია, რა თქმა უნდა. ეს ყოველთვის ადგება ქვეყანას საერთაშორისო ასპარესზე წარმატებისთვის. მაგრამ როდესაც ასეთ კრიზისულ დროს საქართველოს მთავრობა ბედავს და ქვეყნის პრეზიდენტს არ აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ სრულფასოვანი წარმომადგენლობით უფლებამოსილება განახორციელოს, ეს უბრალოდ ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. მე ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი, რომ ასეთ შემთხვევასთან შეიძლება გქონოდა საქმე და ახლა ორი კვირის განმავლობაში საჯარო სივრცეში ტელევიზიიდან მათ შორის სულ მოუწოდებდი საქართველოს პრეზიდენტს, რომ თავის თავზე აეღო საქართველოს წარმომადგენლობა ევროკავშირთან მოლაპარაკებებში ეხლა გაწევრიანების დაჩხერებული პროცედურების დაწყების პროცესში და ოფიციალურად ღიად მიემართა საქართველოს თავგოპის. თურმე აღმოჩნდა, რომ გაცილებით უფრო დიდი აქვს პრობლემა და ღრმა კრიზისი, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენთ. ქალბატონთინა, ასევე საინტერესოა ისიც, რომ მსგავსი შეზღუდვები თვითონ ეს ფაქტი, ამ ფაქტს როგორ შეაფასებდით და ასევე ამ განცხადებას, სალომე ზურაბიშვილის განცხადებას მოხვა ქართული ოცნების რეაქცია? მე ვგულისხმობ იმ საკითხს, როდესაც საუბარი დაიწყო კონსტიტუციის შესაძლო დარღვევაზე პრეზიდენტის მხრიდან. აი, მსგავსი რეაქცია რაზე მეტყველებს ქართული ოცნების მხრიდან და რასთან გვაქვს ზოგადად საქმე? ერთი სიტყვით რომ გითხრა, სახლოვანას თამაშობს ქართული ოცნება, ამასთან გვაქვს საქმე. იმის ნაცვლად, რომ მადლობა უთხრა პრეზიდენტს, გასაგებია, რომ საჯაროდ არის ამენ ამას, მაგრამ ისე თავისთვის მაინც მადლობელი იყვნენ მისი, რომ ქვეყანას სახელმწიფოები ღირსება გადაურჩინა ამ პროცესში. ჩვენ მივიღეთ აი ეს მასკარადი, რომელსაც ირაკლი ყობახიძე ხელმძღვანელობს კონსტიტუციური პროცედურების ამოქმედების გზით. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო უფრო სერიოზულად მიუდგება ამ საკითხს, ვიდრე ამას პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე აკეთებს და შესაძლებლობას არ გააჩენს იმისთვის, რომ პირდაპირ მნიშვნელობით მასხარა გასაგდები გახდეს ჩვენი ქვეყანა. ეს არის დიდი სერიოზული ინსტიტუციური კრიზისი, რომლის წინაშეც ჩვენ ვიმყოფებით უკვე ბევრი წელია. ეს არ არის ახალი ამბავი და არც ქართული ოცნების მოგონილი არ არის, ამაში არ არის ისეთი ორიგინალურობის სამწუხაროდ, მაგრამ ეს ინსტიტუციონალური კრიზისი ახლა უკვე საერთაშორისო დონეზე გადადის და ეს ძალიან მძიმე იქნება თუ ის გაგრძელება მოყვა, რომელიც წარმოუდგენია ირაკლი. ჩვენ ასევე კონსტიტუციაშიც ნათლად გვაქვს დაწერილი, რომ ჩვენი როგორც სახელმწიფოს კურსი არის ევროპისკენ, ევროატლანტიკური მისწრაფებები გვაქვს და ასევე ყველა კონსტიტუციურ ორგანოს ვალდებულება აქვს, ყველა ინსტიტუტს, რომ სწორედ ყველაფერი გააკეთოს იმისთვის საკუთარი კომპეტენციის ფარგლებში, რომ ამ კურსზე იყოს. რეალურად ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენებიდან თვითონ საქართველოს პარლამენტის ამ შემთხვევაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ორგანოს საქმიანობას თქვენ როგორ შეაფასებდით აი ამ ევროატლანტიკურ გზაზე? პოლიტიკურ თვალსაზრისით შევხედავთ, შარლ მიშელის შეთანხმების წინააღმდეგ განხორციელებული მთელი წყება მოვლენებისა, რომელიც ნაციონალურ მოძრაობამ დაიწყო ხელის არმოწერით შეთანხმებაზე და შემდეგ ახლო ოცნებამ წარმატებით გააგრძელა იქიდან გამოსვლით, იყო ყველაზე უფრო ანტიევროპული ნაბიჯი, რაც კი ამ ინტეგრაციის გზაზე საქართველოს ხელისუფლებას ახლა შეიძლება გადაეკა. ფორმალურადაც, პოლიტიკურადაც, ინსტიტუციურად გამოხატული აი ესე თქვა პროტესტი თუ დაუმორჩილებლობა თუ შეგუებაზე უარი იმისი, რომ ევროკავშირი გაცილებით უფრო მაღალ სტანდარტს ადგენს, მოითხოვს ჩვენგან და თუ გვინდა რომ ამ ოჯახის წევრები იყოს მე გავხდეთ დემოკრატიის ეს მაღალი სტანდარტი ჩვენს რეალობას უნდა ვაქციოთ, ყველაზე უფრო კარგად გამოჩნდა სწორედ აი ამ შარლ მიშელის შეთანხმების გარშემო განვითარებულ მომენტში. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ორივე ყოფილი და დღევანდელი სახელმწიფო ძალის მხრიდან. და ეს პროცესი გრძელდება. ევროკავშირის პრეზიდენტი ორჯერ იყო საქართველოში ჩამოსული პირადად, მისი წარმომადგენელი კიდევ რამოდენიმეჯერ,
აკვაქვს საელჩობლებრივია, რომელიც ყოველდღურად ჩართულია ამ პროცესში. და ეს ყველა ადამიანი ერთიანად გახდა დიდი ტყუილის ნაწილი, რომელიც ხელისუფლება მათ შესთავაზა. სანამ ეს მდგომარეობა გვაქვს, რა თქმა უნდა, არავინ არ დაიჯერებს ხელისუფლების თუნდაც საჯაროდ ნათქვამი სიტყვების რეალობას და კულტურას. თუ შევხედავთ ჩვენი ქვეყნის მოკლედ ოფიციალურ განცხადებას, მე გულისხმობ თქვა ამ შემთხვევაში კენჭის წყალში მონაწილეობას, სადაც საქართველოს თქვა რუსეთის საპირისპირო თქვა დამოკიდებულება დააფიქსირა. საინტერესოა, რატომ ხვდებით თუნდაც საჯარო გამოსვლებში ქართული ოცნების მხრიდან საერთოდ სხვა პოზიციას? აი მე ხომ ახსენდება სწორედ გამოთქვი თქვა, ვინ დაიწყო უკრაინაში ომი, ესეთი კითხეს, ესეთი ეს კითხვა დაუსვეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხელმძღვანელს ბატონ თორნიკერიშვილს ძეს და ნუ პასუხიც გასა რომ შესაბამის ექსპერტებს კითხეთ. ეს ექსპერტები არ არსებობს. ეს არის თავიდან ბოლომდე პოლიტიკის სფერო და როდესაც ადამიანი ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელი ხარ, შესაბამისად რეგიონალურ დონეზე პირველი ნომერი პირველი პოლიტიკოსი ხარ და უბრალოდ ძალიან სასაცილოა ეს პასუხისგაცემა. სამართლებრივი რო არის ეს თალკე თემა, მაგრამ კიდევ სასაცილოა. ადამიანებს ქართული ოცნებიდან დასჩემდათ ერთი ძალიან უცნაური თვისება, რომ სუპერ არაკვალიფიციურადაც კი რო წარმოჩინდებიან ხოლმე ამისი კომპლექსი არ აქვს. ანუ თავარია რომ რაღაცა დავალება შეასრულონ, რომელიც თან ბოლომდე არ აქვს გააზრებული რა დავალება მისცეთ და თუნდაც ეს იმის ხარჯზე მოხდეს, რომ სუპერ არაკომპეტენტურებად გამოჩნდნენ, ამას არ დაგინდება. კი, საერთაშორისო ასპარეზზე კეჭხებში მონაწილეობის ნაწილში სწორად ვიქცებით. ხმას ვად მივეცით ევროკავშირში, ევროსაბჭოშიც, უკაც რა თქმა უნდა ევროკავშირში არა ვარჩიე. ევროსაბჭოშიც, გაეროშიც, ეუთოშიც ჩვენი ელჩი ზოლიად ფანტასტიური გამოსვლებით გამოდის, ისევ როგორც ნიუ-იორკში ჩვენი ელჩი, არც ერთი სიტყვა არ დაეწუნებათ, რა თქმა უნდა, თავიდან ბოლომდე მათ გვერდში ვარ ამ ყველა მათ მიმართვაში. და ეს ერთგვარად არის რამოდენიმე მიზეზით გამოწვეული, ერთი რა თქმა უნდა იმითი, რომ საქართველოს ხელისუფლებას ძალიან კარგად აქვს გაცნობიერებული როგორი პოლიტიკაც არ უნდა ქონდეს შიგნითში დამოხმარებისთვის. ხვალდაზეკ თუ აი ამ რეზოლუციების კენჭის ხლებში რაიმე სხვა ტიპის პოზიციონირებას მოახდენს, ეს ძალიან ძვირი დაუმჯდება, იმაზე გაცილებით უფრო ძვირი დაუმჯდება, რითიც ყოველდღე გვაშინებენ და გვემუქრებენ. ну მეორე არის თვითონ ეს ჩვენი დიპლომატიური კორპუსის შემადგენლობაც, იმიტომ რომ შემიძლია გითხრათ სული პასუხისმგებლობით, რომ ეხა ახალი ნაციისთვის დავალება რომ მიეცათ, რომ გაეროში წინააღმდეგ მიეცახმა, ну ალბათ მაღალი ალბათობით ელჩის გადადგომით დამთავრდებოდა ეს ამბავი, ისე როგორც ყველა სხვა საერთაშორისო ორგანიზაციაში. ეს არ არის ეს თემარდები საკითხი, რომ ასეთ პრინციპულ თემაზე სხვათ ადამიანებმა ესეთი რადიკალური პოზიციონირება გააკეთონ, ეს უბრალოდ შეუძლებელია და უზარმაზარი სკანდალია. მაგრამ ამასობაში ყველა ხდება და თავად ხელისუფლების წარმომადგენლებიც ხდებიან, რომ გაეროს რეზოლუციები საბოლოო ჯამში არ არის ქვეყნის პოლიტიკის განსაზღვრები და ის არ ადგენს იმას, ამით არ განისაზღვრება თუ რა პოზიცია აქვს სახელმწიფოს. რა პოზიცია აქვს სახელმწიფო განისაზღვრება რამოდენიმე პარამეტრით, ერთი პოლიტიკური პროცესით, რომელიც ქვეყნის ინტერესს, მეორე რა დამოკიდებულება აქვს თქვა ჰუმანიტარულ კატასტროფის, ჰუმანიტარულ კრიზისთან მიმართებაში, რომელიც იქ არის და სამწუხაროდ საქართველოს აქაც ვერ შეძლო მინიმალური მოთხოვნების დაკმაყოფილება. და მესამე უკვე თუ ყალიბდება და ამ შემთხვევაში სახეზე გვაქვს დაზჯის მექანიზმები საერთაშორისო არენაზე, შემდეგ აი ამ დაზჯის მექანიზმებთან დაკავშირებით როგორ იქცება. განცხადება იმის შესახებ, რომ ჩვენ სანქციებს არ ვუერთდებით, შინაარსობრივადაც კი აბსურდულია. თავი რომ დავალებოთ იმას, რომ ის არარეალიზებადია საქართველოსთვის, თუ რა თქმა უნდა ხვალ არ გამოვიდნენ და არ თქვეს, რომ რუსეთის გუბერნია ხვდებით, ოღონდ პირდაპირ მნიშვნელობით თუ ხარ. ამ სანქციების დიდი ნაწილი თავისი არსით ისეთია, რომ შეუძლებელია საქართველოს მათი ნაწილი არ იყოს. აი ძალიან მარტივი მაგალითი მოგიყვანთ, ვიზა და მასტერკარდზე კარდის მიერ დაწესებული სანქცია რომ ავიღოთ, ხო? რას ამბობს ეს სანქცია? ეს სანქცია ამბობს, რომ რუსეთში გაცემული არც ერთი ვიზა და მასტერკარდის ბალანსი ხარათი რუსეთის გარეთ არ მუშაობს. და ასევე ეხლა უკვე ახალ ბარათებს ვერ აიღებენ გარეთ რუსეთის ქვეყნის რუსეთის გარეთ ვიზას და მასტერკარდის ქსელიდან რუსეთის მოქალაქე. და საქართველოს რას აპირებს? ანუ ტიბის ბანკის ფილიალში აქ ჩამოსული რუსი ტურისტი რო შედებს თავის ვიზაბანს და ის დაბლოკილი რომ იქნება, საქართველოს ეროვნული ბანკი აპირებს რომ გასცეს ბრძანება ტიბის ბანკზე ან საქართველოს ბანკზე, რომ უნდა გავანავდოთ რუსული მასტერკარდები და ვიზები? რა თქმა უნდა, არა. და რა თქმა უნდა, ეროვნულმა ბანკმა ზუსტად ის რეგულაცია მიიღო, რომელიც მიიღო საერთაშორისო თანამეგობრობა.
ანი გივე ვეთებ ბანკი. ვითები ბანკი როდესაც დასანქცირდა, ჩვენ რას ვიზამდით აქ ყოფ ვითები ბანკზე? ვიტყოდით რომ არ ეხება და ვერ მხედავ. რა თქმა უნდა ვერ ვიტყოდით. რა თქმა უნდა ეროვნულმა ბანკმა ამ შემთხვევაში მიიღო შესაბამისი გადაწყვეტილება და ვითები ბანკი აღარ არსებობს საქართველოში, როგორც ისიც გაიყიდა ის და ბაზის ბანკმა იყიდა, ხომ? ამიტომ თავისთავად თავისი არსით ამ განცხადების ეს ხმამაღლა გაკეთება რომ საქართველოს სანქციებს არ უერთდება სისულელის ზღვარზეა, აქ იმაზე არ არის ლაპარაკი ვის რა პოზიცია აქვს. შეუძლებელი ამბავია. იმიტომ რომ ერთადერთ შემთხვევაში ხდება ეს შესაძლებელი და მართალი, თუ ხვალ საქართველოს ოფიციალურად გამოაცხადებს რომ ევროკავშირში და ნატოში კი არ მივდივართ, არამედ რუსეთის ფედერაციაში ვივდივართ. დავით ზალკალიანის განცხადებას შეფასება მინდა გითხრათ თქვენ ამ ჯერად როგორც ვთქვათ თავდაცვის ყოფილ მინისტრს, როდესაც ჩვენ გვახსოვს მისი ემოციური მიმართვა თუ რაღაც რუსეთმა მოინდომა ერთ დღეში მარტივად აგვიღებენ, აღარ ვიქნებით. ჩემთვის მაგალითად როგორც ერთი მოქალაქისთვის, აი უსაფრთხოების ჭრილში, როდესაც ამ შემთხვევაში მინისტრი ესეთ განცხადებას აკეთებს, ბუნებრივია ჩემთვისაც თავზარდაცემი იყო, რომ სულაც ეგრე წარმოდგინა. თქვენ როგორ შეაფასებთ ამას, როგორც თავდაცვის ყოფილი მინისტრი? ესეთ განცხადებას არ არის მარტო ხოზანკალიანის პრობლემა, მთელი ხელისუფლება ამ განცხადებებს აკეთებს დიდიდან გამამდე, გვესმის რომ არის ქარაგოშოლება. არ გავიძრეთ ხმა არ დამოგვიდოთ საერთოდ, იმიტომ რომ აი შემოგვბრუნდებიან და თავსდაგვის ხომია. ასაგებია რომ ამ ქვეყანაში არ ამგონია საერთოდ რომელი ქვეყანაში და მიწისზე რომ მოსახლეობა არსებობს, რომელსაც უნდა რომ ის მიწაზე ომი დაიწყოს. ეს არავის არ უნდა და ყველა პერსონალაკეთებს იმისთვის რომ აბსოლუტურად გამოირიცხოს ეს შესაძლებლობა. მაგრამ ამასობაში მუდმივად აი საზოგადოების დემორალიზაცია და იმაზე ლაპარაკი რომ ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია რომ რაღაცა ერთ დღეში ბოლოს მოგვიღებენ ჯერეს ერთი, როდის მოგვიღეს ერთ დღეში ბოლო. არც ფაქტობრივი მდგომარეობა ამას არ ადასტურებს. 3 წელი ვიომეთ აფხაზეთში. 3 წელი. ეს არ არის ქვეყანა, რომელიც აი ესე უცებ გარდება იარაღს და ხელებს აწევს და იტყვის, რომ კაპიტულაცია. არავითარი ობიექტური საფუძველი არ აქვს იმისთვის, რომ საქართველოს ამ ტიპის საქართველოსი ამ ტიპის განცხადებები კეთდებოდეს. ქართველები 30 წელია, პირდაპირ მნიშვნელობით 30 წელია. თოფით იცავენ საკუთარი სამშობლოს, საკუთარი სისხლის ფასად იცავენ საკუთარი სამშობლოს თავისუფლებას. და მე თვითონ დაიფაროს ჩვენ კიდევ ხოლმე ყველაფერმე გავაკეთოთ, რომ არაფერი მსგავსი არ მოხდეს, მაგრამ თუ რამე მოხდა, თავგანწერვი დავიცავთ სამშობლოს, როგორც ახამდე ამას აკეთებ და ყველაფერი. ამიტომ და მეორე მთავარი პრობლემა ჩემი რაც ამ შემთხვევაში არის უკვე ძალიან ესეთ პერსონალური პრობლემა, რომელიც ამ განცხადებებთან მაქვს, როგორც ყოფილი თავდაცვის, რა თქმა უნდა, არის ის, რომ ეს არის პირდაპირ ქართული ჯარის შეურაცხყოფა. როგორ შეიძლება ესა ლაპარაკი, რომ არიქა უცებ ჩამოვიშლებით და აღარ ვიქნებით, ხო? შეიძლება მართლები არიან, რომ ხელისუფლება უცებ ჩამოიშლა. ამაზე მე ვერ დავდებ თავს, რა თქმა უნდა. შესაძლებელია და სულ არ გამოვიცხა. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ქვეყანა ჩამოიშლება და ეს არ ნიშნავს, რომ ჯარი არ ყოს, რომელსაც თავისდაცვა არ შეუძლია. დღეს ქართული ჯარი 2016 წლის მონაცემებით, კარგით, ესე ვიტყვი, იმიტომ რომ ის მერე არ გვის რა ხდება. 2016 წლის მონაცემებით ქართული ჯარი გაცილებით მრავალჯერ უფრო ძლიერი იყო ვიდრე 2008 წელს. და 2008 წელს არ დაგვიმთავრებია ომი ერთ დღეში. გაცილებით უფრო ძლიერი იყო მომზადების თვალსაზრისით, უფრო ძლიერი იყო აღჭურვილობით და იმის შემდეგ მე დავტოვე თავდაცვის სამინისტროში პროგრამა, რომელთაც მე ძალიან ამაყობდნენ შემდეგი მინისტრები, ამერიკელებთან ორმხრივი საქართველოს თავდაცვის პროგრამა, რომელთაც პრაქტიკულად თოლმა ქართულმა ჯარმა სწავლების და გადამზადების ახალი კურსი გაიარა ამერიკელებთან ერთად, არა საერთაშორისო მისიებისთვის, რაც მანამდე ხდებოდა, არამედ საქართველოს ტერიტორიული თავდაცვის ამოცანების გადაწყვეტა. და ასევე მოგეხსენებათ, რომ ჩვენ 2008 წლიდან განსხვავებით, როდესაც იარაღის შესყიდვაზე ემბარგო ედო საქართველოს, ეს ემბარგო აღარ აქვს და ობამას ადმინისტრაციის შემდეგ ეს ემბარგო მოგეხსენებათ. და რამაც შესაძლებელი გახადა ის ფრანგული კონტრაქტი თავის დროზე, რომელსაც მე ხელი მოვაწერე და შემდეგ უკვე ის ხელშეკრულება, რაც გითხარით, ახალი ხელშეკრულება ამერიკელებთან, რომელთაც მე ჯაველინები და უამრავი კიდევ სხვა შეერაღება, რომელიც ხედვის შესაძლებლობაც ამ წლების განმავლობაში ჰქონდა. მნიშვნელოვანია ჩვენ ვისაუბროთ, ზოგადად ეს პერიოდი მიმოვიხილოთ, ხო, ორ კვირაზე მეტია, რაც უკრაინაში სამბარი ვითარებები მიმდინარეობს, თვითონ ამ ნაწილში ჩვენი სახელმწიფოს პოზიციას როგორ შეაფასებდით ქართულ-უკრაინულ ურთიერთობებს? ჩვენ გვახსოვს ასევე
Irakli Gharibashvilis ganzkhadebats imastan dakavchirebit ro ai chastvas rats ekheboda kho ai 2008 tselshi chven gvaqsos chveni partnerobis matchoris Ukrainis chven tan gvertchi dgoma da Irakli Gharibashvili motkva ro ik chastvis mizes wer khedaus da nu formalor chastva chastvis ikneba ki frenebi araris tu ragatsa sastavloba sakartvelos premier ministra rato wer midioda Ukraina shetkhoba arakhsos zalen patarali kho aba 2008 tsels da arakhsos 2008 tsels omis momlenebi rodesats თბილისის თავზე ცვიდა ბომბები, აეროპორტი ბომბებოდა თბილისის და ვიქტორ იუშენკო თბილისში იყო რუსთავის გამზირზე იყო და ჩამოვიდა თვითგენავით იმ აეროპორტში, სადაც ბომბები, რუსული ბომბები ცვიოდა. საჯარო სივრცეში ნათქვამი ამდენი კრიტიკა საკუთარი ხელისუფლების მასში, როდესაც ძალიან ძიმე მდგომარეობა ქვეყანაში, ესეც ხამუშება და პრობლემად მიმაჩნია. მაგრამ ამასობაში გაჩუმებაც ძალიან რთულია, როდესაც აი ამ უგუნურების კასკადებს ვისმენთ, რასაც უყურებთ. მე პირადად გულწრფელად რომ ვითხრათ, სულ გონია ხოლმე, ხო, ალბათ ყველა ადამიანს მოგეს მომენტი, რომ სულ გონია, რომ აღარაფერი აღარ გაგაოცებს და მე მოიჯერზე ისეთი დაგეცემა, რომ გული გაგისკდება და აი ესე აბსოლუტურად ვერ წარმოვიდგენი, მიხუმრე იმ დღეს, როდესაც პარლამენტში პრეზიდენტის გამოსვლა იყო და ვისმენდი, მიხუმრე, რომ ეხლა კომპეტენციებზე შეედავებიან მეთქი და აი ხუმრე საღამოთი, ესე იგი თქვათ საკონსტიტუციო სასამართლოში მივდივართო გამოგვიცხადეს და იცით, ნულოვანი მდგომარეობა გვაქვს ჩვენ ახლა უკრაინასთან ურთიერთობებში, დიპლომატიურად, პოლიტიკურად, მორალურად ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვართ ხელისუფლების მხრიდან, რომ არა სალომე ზურაბიშვილის მცდელობები საერთოდ კატასტროფის ზღვარზე ვიქნებოდით და ნამდვილად დასაფასებელია მისი პოზიციები ამ ეტაპზე და ამ მომენტში ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის უზარმაზარი მხარდაჭერა, ის უზარმაზარი სულისკვეთება, რომელიც საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში ქუჩებში გამოიყარა მოსახლეობის მიერ. ელჩის გაწოვის საკითხიც იყო ძალიან რეზონანსული, ამა ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმა გამოიწვია, ვთქვათ, და ასევე ჩვენ ირაკლი კობახიძის მხრიდანაც ერთგვარი კრიტიკაც გავიგონეთ ზელენსკის მიმართ. აი ამ ვითარებაში აი ელჩის გაწევამ რა გითხრა ჩვენ რა დაგვანახა? გამიხარდა არა, რა თქმა უნდა, მაყოფილი ვარ, რა თქმა უნდა არა. მაგრამ ამასობაში ირაკლი კობახიძე ომში მყოფ პრეზიდენტს, რომელსაც ყოველდღე ათასობით თანამოქალაქე უხდება და უმძიმეს მდგომარეობაში ისი ქვეყნის და პატარა ქალაქები აკრიტიკო და რაღაც გადაწყვეტილებები დაუწუნა თან ინფორმით, იმ ტერმინოლოგიით, იმ იდეოლოგიით, რომელსაც მათ გავხედავთ. Ну, დაასაცილო ხარ და კიდევ უფრო ძიმე მდგომარეობაში იქნებ თავს. სრულიად სამართლიანი გაბრაზების შედეგი იყო. შეიძლება ცოტა არადიპლომატიური, შეიძლება დიახ, კიდევ ერთხელ გავიმეორე, არავარ მე ზბედნიერი ამ გადაწყვეტილებით, რა თქმა უნდა, და ძალიან სულაც არ მესიამოვნა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ საუბრობთ ადამიანზე, რომელიც მესამე კვირა საკუთარ ქვეყანაში, საკუთარი ქვეყნის დედაქალაქში მუდმივი განგაშის რეჟიმში ცხოვრობს, მუდმივი მსხვერპლის და ქალაქების ინგრევის რეჟიმში ცხოვრობს და ეხლა აქ რაღაცა სუპერ მაღალი ხარისხის დიპლომატიური რაფინირებული ქცევა მოვითხოვოთ იმ კაცისგან, რომლის ხელისუფლების წარმომადგენლები თბილისში ომის დროს აქ რუსთავის გამზირზე იდგნენ ჩვენთან ერთად და საქართველოს ჰიმნს მღეროდნენ, უბრალოდ ძალიან ღრმა და სერიოზულია და არასწორია. ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ წარმატებები დიდება უკრაინას და ვლადიმერ ზელენსკის. შეჯამების სახით მინდა კითხოთ სამომავლო, ვთქვათ, მოვლენებთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება განვითარდეს სცენარები. ხშირია საუბარი ამის შესახებ, უკრაინაში საბოლოო ჯამში როგორ განვითარდება მოვლენები და სამხედრო თვალსაზრისით ეს ყველაფერი შემდეგ საქართველოს როგორ აისახება. ხო, რამდენიმე სცენარს განიხილავენ. პირველი ეს არის რუსეთი გაიმარჯვებს და რაღაც შეგულიანებული გადაწყვეტს, რომ ჯერ საქართველოს მოადგეს, შემდეგ მოლდოვას, და მეორე სცენარი ასეც საუბრობენ, ეს არის, რომ უკრაინაში მარცხის შემთხვევაში რაღაც ერთი გარანტირებული გამარჯვების კუთხით ახშირად საუბრობენ ამის შესახებ, შეუტიოს საქართველოს და ნუ დაიპყროს და მოკლედ ანექსია განახორციელოს. აი მსგავსი სცენარის განვითარებაზე თქვენას ფიქრობთ, როგორ შეიძლება მოვლენები განვითარდეს და თუ ეს რეალობა დადგება, ჩვენი ქვეყნის, ჩვენ სახელმწიფოს სუვერენიტეტის ბედი როგორ იქნება? რასაუბრობთ თქვენ მოკლედ ერთი სიტყვით, რომ ვთქვათ, უახლოეს პერიოდში? ძალიან არ მინდა რომ ვწდებოდე ეს შემთხვევა, როცა მინდა რომ აბსოლუტურად მართალი ვიყო. ჩემი პროგნოზით, ჩემი მოლოდინით, ყისიერ ამწუთიერ სამხედრო აგრესიას საქართველოს წინააღმდეგ მე ვერ ვხედავ ვერც ერთ სცენარის შემთხვევაში.
შესაძლოა ვერ ხედავ ისეთ გამარჯვებას ამ ოფში. უბრალოდ ეს შეუძლებელია, ეს ისტორიულ ლოგიკას ეწინააღმდეგება. ეს იქნება უბრალოდ ცივილიზაციის დასასრული და რა თქმა უნდა ეს არ მოხდება. ერთი წამით და შობა რო გავაკეთოთ შეუძლებლის. საქართველოში რა უნდა? უკრაინაზე გამარჯვებულ რუსეთს. საქართველო აღარ არის საინტერესო უკრაინაში გამარჯვების შემთხვევაში რუსეთისთვის. უკრაინაში გამარჯვების შემთხვევაში რუსეთი ეს ინტერესი დაცემებით უფრო სერიოზული, უფრო მომაღალი და უფრო პრეტენზიული იქნება და ის რა თქმა უნდა ნატოს ტერიტორიაზე გადავა ამ თავისი პრეტენზიები. ზუსტად იმ მოცემულობით, იმ პრეტენზიით, რაც ღიად სრულად ერთმნიშვნელოვნად ვლადიმერ პუტინის დეკემბრის შეთავაზებაში იყო, რომელიც მან გაგზავნა ნატოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს. მან თქვა, რომ პრეტენზიები აქვს 17-ვე სახელმწიფოზე, რომელიც ბერლინის კედლის ნგრევის შემდეგ დასავლური სამყაროს ნაწილი გახდა. თუმცა მას არ უთქვამს ამ პრეტენზიების უზრუნველყოფას როგორ აპირებს. თუ შეუძლებელი და წარმოუდგენელი მოხდა და მან მოახერხა უკრაინაში გამარჯვება, რა თქმა უნდა, მისი შემდეგი გაჩერება იქნება ნატოს ტერიტორიაზე. საქართველოს საერთოდ არ არის საინტერესო. იმ შემთხვევაში თუ რუსეთი მარცხდება, რაც არის რეალისტური და ნამდვილი შესაძლებლობა, машинац ვერ ხედავ მე საქართველოსში მის შემოჭრის შესაძლებლობას, იმიტომ რომ ეს ის შემთხვევაა, როდესაც უკრაინაში დამარცხებული პუტინი ამარცხებულია და მორჩა. მას გაცილებით უფრო დიდი პრობლემები ექნება, ვიდრე ის, რომ საქართველოს დარდი კონდეს იმ მომენტში. პრობლემები შიგნით კრემლში, საკუთარ გარემოცვასთან, საკუთარ ქვეყანაში. ამიტომ ჩემი ვარაუდით და ჩემი პროგნოზით ამ წუთას ესეთი რამე პირდაპირი მყისიერი სამხედრო საფრთხე საქართველოს არ ემუქრება. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებ და იმედია მშვიდობა იქნება როგორც უკრაინაში, ასევე ჩვენ სახელმწიფოსთვის. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა დიდი. წარმატებებს. კარგ ძანდებით.